ახლა კი მინდა მოგიყვეთ სამშენებლო კომპანია გრადას 9 წლიანი წარმატებული საქმიანობის შესახებ. გრადა წლებია მზარდ განვითარებად უბანში, დიდ დიღომში კომფორტული ცხოვრების ახალ თანამედროვე სტანდარტს ქმნის და განხორციელებული აქვს არაერთი წარმატებული პროექტი. კომპანიის მიერ დასრულებულ საცხოვრებელ კომპლექსში დღეის მონაცემებით 1000-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს. რაც შეეხება გრადა პარკის პროექტს, რომელიც დიდი დიღმის ცენტრალურ პარკთან მდებარეობს, მეოთხე ბლოკის საცხოვრებელი ბინის შეძენა უკვე დღეიდან არის შესაძლებელი. დეტალები ნათია დავითაშვილის სიუჟეტში. გრადა პარკის კომპლექსი დიდი დიღომში, ეს არის საცხოვრებელი კომპლექსი დიდი დიღმის ცენტრალურ პარკთან. ტრანსპორტისა და ინფრასტრუქტურის მხრივ ერთ-ერთ ყველაზე კომფორტულ და სწრაფად მზარდ ლოკაციაზე. გრადა დეველოპმენტმა წლების განმავლობაში არაერთი წარმატებული პროექტი განახორციელა, მათ შორის არის მიმდინარე გრადა პარკი, რომელიც ოთხი ბლოკისგან შედგება და ჯამში 580 ბინას აერთიანებს. კომპლექსი ნამდვილად განსხვავებული კონცეფციით შენდება, რაც გულისხმობს დახურულ ეზოს, 24 საათიან ვიდეოკამერებს, სარეკრეაციო სივრცეს, საბავშვო მოედნებს, ეს იქნება ფეხბურთის, კალათბურთის და ველობილიკის მოედნები. რაც შეეხება კიდევ პროექტის უპირატესობა არის ავტოსადგომები, რომელიც გულისხმობს ორ და სამდონიან ავტოსადგომებს და ასევე ეკოლოგიური მასალით აშენებულ ბინებს. პირველი ბლოკი უკვე დასრულებული გვაქვს და მაცხოვრებლები არიან შესახლებულები, რაც შეეხება მეორე და მესამე ბლოკს, აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს მშენებლობა. დღეიდან მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს გრადა პარკის მეოთხე ბლოკის საცხოვრებელ კორპუსში მისთვის სასურველი ბინა შეარჩიოს, რომლის ფართობიც 42 კვადრატული მეტრიდან იწყება და 120 კვადრატული მეტრის ჩათვლით არის წარმოდგენილი. გადახდის პირობები მაქსიმალურად მორგებულია მომხმარებელზე. ერთიანი გადახდის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მომხმარებელი ისარგებლებს ფასდაკლებით, ასევე გვაქვს წინასწარი შენატანის გარეშე ბინის ღირებულების 40%-ის გადანაწილება 20 თვემდე შიდა განვადებით. რაც შეეხება ინდივიდუალური გადახდის გრაფიკებს, შესაძლებელი არის, რომ მომხმარებელმა მისთვის მის პირობებზე მორგებული გრაფიკი შეათანხმოს და შეუძლია კიდევ, რა თქმა უნდა, საბანკო გრძელვადიანი განვადებითაც ისარგებლოს. მნიშვნელოვანია, რომ გრადა პარკის ყველა ბინა მომხმარებელს ბარდება მწვანე კარკასის მდგომარეობით, რაც მოიცავს რკინის უსაფრთხო კარს, თანამედროვე ალუმინის კარ-ფანჯრებს, გამყოფ ორმაგბლოკიან კედლებს ხმის იზოლაციით, შელესილ კედლებს ეკომასალით, მოჭიმულ იატაკს, კერამოგრანიტით და უჟანგავი მოაჯირით გაწყობილ აივნებს, გათბობის სრულ სისტემასა და სრულად გაყვანილ ელექტრო და სუსტი დენის სისტემებს. გრადა უკვე 9 წელია თბილისის ყველაზე მზარდ განვითარებად უბანში დიდ დიღომში ქმნის კომფორტული ცხოვრების ახალ, თანამედროვე სტანდარტებს. კომპანია მუდმივად მიისწრაფის განვითარებისკენ, რაც განპირობებულია გუნდის მაღალი პროფესიონალიზმითა და ინოვაციური მიდგომებით. გრადას დასრულებულ საცხოვრებელ პროექტებში დღეს 1000-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს. ჯამში ჩაბარებული პროექტის ფართობი კი 100,000 კვადრატულ მეტრს აღემატება. ენერგოეფექტურობა, მაღალხარისხიანი მშენებლობა, პროექტის თანამედროვე ინფრასტრუქტურა და მომხმარებლის კომფორტზე შექმნილი პირობები. ეს ყველაფერი გრადას კომპლექსში მშვიდი ცხოვრების გარანტიაა. ამ თემაზე საუბარს განვაგრძობთ სტუმრებთან ერთად ნათია ლაბაძე, კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი და რუსუდან ჟამიერაშვილი, გაყიდვების განყოფილების ხელმძღვანელი. დილამშვიდობის, მადლობთ რომ გვეწვიეთ. ნათია, რა არის კომპანიის მთავარი მიზანი ამ უბანში? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მინდა ჩვენს მაყურებლებს გავუზიარო ჩვენი გამოცდილება დიდ დიღომში, უბანი, რომელიც ძალიან სწრაფად ვითარდება და იზრდება. ჩვენ ამ უბანში 9 წელია, რაც ასე ვთქვათ, მოღვაწეობთ. ამ დროის განმავლობაში 100,000 კვადრატულ მეტრზე მეტი მაღალი ხარისხის საცხოვრებელი ბინები ავაშენეთ, რომელშიც 1000-ზე მეტი ოჯახი ცხოვრობს კომფორტულად. ჩვენ ვფიქრობ, რომ ეხლა ვინც გვიყურებს, მომხმარებელი, რომელიც დაინტერესებულია ინვესტიციის განხორციელებით ამ უბანში, საინტერესო იქნება ჩვენი შეთავაზება გრადა პარკი, ვინაიდან პროექტი აერთიანებს ინოვაციურ საინჟინრო გადაწყვეტილებებს და აშენებულია ეკოლოგიურად სუფთა მასალებით, რაც ადგილზე ქმნის კომფორტულ უსაფრთხო გარემოს ჩვენი მაცხოვრებლებისთვის და მომხმარებლებისთვის. და ჩვენ ყოველთვის ვითვალისწინებდით, ანუ ჩვენი განვითარება, რაც. რაც მუდმივია, ყოველთვის ვითვალისწინებდით ჩვენი მომხმარებლის სურვილებს, მოთხოვნებს და ჩვენი მთავარი მიზანია ჩვენი მომხმარებლის კეთილდღეობა, რაც განაპირობებს, როგორც გითხარით, ჩვენს განვითარებას. გასაგებია, აი თქვენ ახსენეთ სურვილები და მოთხოვნები და აი რა იგულისხმება უფრო კონკრეტულად, ანუ მომხმარებელს, ადამიანს, ვინც დაინტერესებულია მაგალითად რომ თქვენი კომპანიის ბინა შეიძინოს, აი ვთქვათ, რა სურვილი შეგიძლიათ რომ დაუკმაყოფილოთ? ალბათ ეს უფრო სივრცის მოწყობას უკავშირდება? აი ყველაზე მნიშვნელოვანს რო შევეხოთ და ანუ უფრო ზოგადი რო იყოს, ეს არის ყველაზე მთავარი კომფორტული ადგილმდებარეობა, ჯანსაღი გარემო, ასე ვთქვათ, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, ანუ ასე ვთქვათ, უსაფრთხოება, კიდევ ერთ-ერთი მთავარი. ჩვენ პროექტებს ემსახურება სერვისის კომპანიები ამ მხრივ, რომელიც უზრუნველყოფს დასუფთავებას, 24 საათიან დაცვას, რაც მომხმარებელისთვის ძალიან დიდი კომფორტია. კი ბატონო. გრადა პარკზე რომ მკითხოთ უფრო მეტი, სად არის და რას თავაზობთ ამ კონკრეტული კომპლექსის შემთხვევაში მომხმარებელს? დიახ, ანუ გრადა პარკი მდებარეობს დიდი დიღმის ცენტრალურ პარკთან ახლოს, სწორედ აქედან გამომდინარე დავარქვით ამ პროექტსაც გრადა პარკი. პროექტს უკავშირდება სამი გზა, რაც კიდევ უფრო მეტად კომფორტულს უხდის პროექტის ადგილმდებარეობას პროექტში. უფრო დეტალურად რუსუდან. გრადა პარკთან დაკავშირებით გაქვთ რუსა რაღაც კონკრეტული და ძალიან კარგი შეთავაზებები და უფრო მეტი გაგვაცნებთ. მეოთხე ბლოკთან კონკრეტულად, ხო? დღეიდან უკვე დავიწყეთ გრადა პარკის მეოთხე ბლოკის გაყიდვები. გვაქვს კომპლექსში მინიმუმ 42 კვადრატული მეტრიდან მაქსიმუმ 118 კვადრატული მეტრის ჩათვლით არჩევანი, რაც საკმაოდ ფართოა და ასევე ყველა ტიპის გეგმარების ბინა შეუძლია, რომ შეარჩიოს ჩვენთან მომავალმა მაცხოვრებელმა. ასევე გვაქვს კომფორტული გადახდის პირობები. რაც გულისხმობს? ამ შემთხვევაში ერთიან გადახდის შემთხვევაში გვაქვს ფასდაკლება, გვაქვს საბანკო გრძელვადიანი განვადება და გვაქვს შიდა უპროცენტო განვადება. სხვათა შორის შიდა განვადებაში გვაქვს ცვლილება, გადახდის პირობა, რომელიც აქამდე არასდროს არ გვქონია. ახლა გვაქვს პროექტის დასრულებამდე ბინის ღირებულების მხოლოდ 40%-ის გადანაწილება შეუძლია ჩვენს მომხმარებელს, რაც საკმაოდ მოსახერხებელი და კომფორტული არის. და იმ დანარჩენ 60 რა მოსდის? დანარჩენი 60 უკვე პროექტის დასრულების დროს შეუძლია რომ დაფაროს და ამიტომ თავისუფალი არის და შეუძლია რომ რა თქმა უნდა კარგად გაწეროს ეს პერიოდი სანამ პროექტი დასრულდება. წინასწარი შენატანიც საჭიროა. წინასწარი შენატანი არ არის სავალდებულო, შეუძლია წინასწარი შენატანის გარეშე შეიძინოს, კი ბატონო. ასევე ბინები ჩვენთან ძირითადად ყველა კომპლექსში პრემიუმ კლასის მწვანე კარკასით ბარდება. მწვანე კარკასი მოიცავს ცენტრალური გათბობის კოლექტორულ სისტემას, ალუმინის კარ-ფანჯარას, მოჭიმულ იატაკს, მოპირკეთებულ აივნებს და რკინის უსაფრთხო კარს. ასევე გამრიცხველიანებას ერთ. ანუ ავეჯი არ არის. დანარჩენი ყველაფერი არის. დანარჩენი სარემონტო სამუშაოების დაწყებისთვის არის ყველაფერი მზად. არა. გასაგებია. ანუ პრემიუმ მწვანე კარკასი, ხო, ასე ქვია თქვენს პირობას, რომელსაც თავაზობთ, ანუ არის თეთრი, შავი, მწვანე, მაგრამ პრემიუმ მწვანე კარკასი კიდევ უფრო სხვა არის. მოდით დეტალურად გითხარით, აი რა განასხვავებს სხვებისგან ამ მოდელს. პრემიუმ კლასის მწვანე კარკასი სხვა პროექტებთან შედარებით ჩვენთან ცენტრალური გათბობა არის კოლექტორული სისტემით მოწყობილი ბინაში, რაც გულისხმობს იმას, რომ თქვენ არ გჭირდებათ ცენტრალური გათბობის ქვებზე, რადიატორებზე და კოლექტორულ სისტემაზე ზრუნვა. რაც კომფორტულია და კომუნიკაციები, გამრიცხველიანება, რაც ყველაზე მთავარია, დენი, გაზი, წყალი, ბინაში არის შეყვანილი, ჩართული, მრიცხველი გვხვდებათ ადგილზე და თქვენ ფაქტიურად უკვე ყველაფერი მზად დაგვხდებათ იმისთვის, რომ რემონტი დაიწყოთ შემდგომ. კი ბატონო, გადახდის პირობებზე რომ შევჩერდეთ, განსხვავებული შემოსავლების მქონეა, ვიღაც ყველას განსხვავებული გრაფიკით აქვს, ვიღაცას რაღაც დიდი თანხა აქვს ან არა აქვს და ასე შემდეგ. აი, ამ შემთხვევაში თქვენც განსხვავებული პირობები გაქვთ ერგებით? მაქსიმალურად ვერგებით, სხვათა შორის ეს გადახდის პირობა არის მომხმარებლების მოთხოვნიდან გამომდინარე, უშუალოდ 40%-იანი გადანაწილება პროექტის დასრულებამდე და რა თქმა უნდა ყოველთვის ვფიქრობთ ხოლმე არა მარტო ასეთი გადახდის პირობა გვაქვს, ინდივიდუალური გადახდის პირობაც, რაც უშუალოდ მომხმარებლის საჭიროებიდან გამომდინარე დგება ხოლმე და დგინდება. რა შესანიშნავია. მოკლედ გავიგეთ როგორი არის ბინების კვადრატულობები, გადახდის პირობები რომ გადასარევი და პრემიუმ მწვანე კარკასით რომ ბარდება მოკლედ მომხმარებელს. თუმცა მოდით ვისაუბროთ სხვა პროექტებზეც, ხო? მწვანე ხეივანი. სად მდებარეობს და რა ეტაპზე არის ამჟამად? მწვანე ხეივნის კომპლექსი, ასევე მწვანე ხეივანიც ბარდება პრემიუმ კლასის მწვანე კარკასით. ამას გამოვარჩევთ, იმიტომ რომ ჩვენთან ყველა პროექტი მწვანე კარკასის მდგომარეობით ბარდება, რაც კომფორტული არის მაცხოვრებლებისთვის. არიან იციან წინასწარ როგორი კონდიციით ბარდება და უფრო ხშირი არის ხოლმე ერთი პროექტიდან. მომხმარებელი მეორე პროექტშიც მოგვყვება და მესამე პროექტშიც მოგვყვება. მწვანე ხეივანი მდებარეობს დიდ დიღომში, გუდვილის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ არის ჯამში 7 ბლოკი, 4 ბლოკი უკვე ჩაბარებული არის, შესახლებულია, დასრულებულია და ყველა ბინა არის გაყიდული და მესამე ფაზაში გვაქვს მხოლოდ 15 ბინა დარჩენილი გასაყიდი. და კიდევ გრადავილაზე შემიძლია ორი სიტყვა ვთქვა. გრადავილა კონცეფციურად არის ცოტათი განსხვავებული წინა ორი კომპლექსისგან, ვინაიდან დიღომში პრესტიჟულ უბანში მდებარეობს. კერძოდ? არის 16 სამსართულიანი სახლია, ასევე პრემიუმ კლასის მწვანე კარკასის მდგომარეობით ბარდება. და გვაქვს ამ შემთხვევაში ესეთი პირობა გვაქვს ახლა გრადავილას შეძენის შემთხვევაში მომხმარებელი დასაჩუქრდება ახალი Fiat 500X-ით. მოიცა, ყველა მომხმარებელი? ვინც შეიძენს გრადავილას. გარდასარავი პირობებია ყველაფერთან ერთად. ხო, არ დაფიქრდებოდი. მე ეხლა ვითვლი იმის ფასს, ფიატის ფასის დათვლაზე წავედი, უცებ ინსტინქტურად. თითო ვილა არის თითო მაცხოვრებლის, ხო? თითო ოჯახის როგორც მივხვდი და რამდენ კვადრატია? 215 კვადრატულს მოიცავს თითო სახლი. მწვანე კარკასი და უკვე დაგეგმარებული არის, გაყოფილი არის ტიხრები და ასე შემდეგ ყველაფერი. შესაძლებელია პირდაპირ სარემონტოდ არის მზად, მოკლედ შესაძლებელია. აქაც 40% წინასწარი შენატანის გარეშე პირობები ვრცელდება იგივე პირობები? შესაძლებელია მომხმარებლებზე, ასე ვთქვათ, მორგებული პირობები შევთავაზოთ. ყველაზე მთავარი რაც არის, პროექტი აღნიშნული პროექტი სრულად დასრულებულია, ინფრასტრუქტურა სრულად გამართულია. მომხმარებელი რომელიც შეიძინს, შეუძლია უკვე გადავიდეს საცხოვრებლად. ეზოს ეზო სრულად დასრულებულია. და რამდენი კვადრატია ეზო? 100 კვადრატია. ესე იგი 100 კვადრატი ეზო და 200-ზე ცოტა მეტი საცხოვრებელი ფართი. და ფიატი. და ფიატი იქვე დააყენებთ ეზოში გადასარევად. მშვენიერი პირობები აქვს გრადავილას შეთავაზებული მომხმარებლებისთვის. ჩვენ კი ბატონო, მოკლედ აქაც სულ 15 ვილაა, ხო, როგორც თქვით? 16. 16. გაყიდვაშია უკვე გაყიდვაში არის. აქედან რამდენიმე დაახლოებით 6 უკვე გაყიდულია და საკმაოდ დიდი არჩევანია ამ ეტაპზე. კი ბატონო. დიდი მადლობა. წარმატება უსურვოთ, მოკლედ ბინის და ვილის შეძენის მსურველებს წარმატებები თქვენს გელოდებით სიახლეებით. ამასობაში 10 საათი.